ანგარი შუაგებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი ვალდებულნი არიან გქონდეთ პასუხები. ჩვენი უფლებაა ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათზალო უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხებს. პირდაპირი საუბარი ეკაბერიძესთან. ყოველ საღამოს მაესტროზე. საღამშვიდობისა, თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძესთან. მას შემდეგ, რაც ვენეციის კომისია იწონებს საკონსტიტუციო ცვლილებების ახალ ქართულ პროექტს, მიხეილ სააკაშვილი ფრანგულ პრესას ინტერვიუს აძლევს. პრეზიდენტი აცხადებს, რომ პრეზიდენტობის შემდეგ ის პრემიერად დარჩენის შესაძლებლობას არ გამორიცხავს. არის თუ არა საკონსტიტუციო ცვლილებების ახალი 18 გვერდიანი პროექტი ძალაუფლების შენარჩუნების წინაპირობა? რატომ არ სცდება კანონშემოქმედთა ფანტაზია საპრეზიდენტო რესპუბლიკის ჩარჩოებს ოდნავ სუსტი ან ოდნავ ძლიერი პრეზიდენტით? ამ თემებზე პირდაპირ საუბარი იურისტ ზაქარია ქუცნაშვილთან გვექნება. საბიუჯეტო ცვლილებების განხილვა დაიწყო დღეს საპარლამენტო კომიტეტებში. 2010 წლის ბიუჯეტი 215 მილიონი ლარით იზრდება. არის თუ არა ლარის დევალვაცია ამ ზრდის საფუძველი? ვისი ჯიბიდან უნდა მოხდეს ხელისუფლების მიერ საარჩევნო ღონისძიებებზე დახარჯული თანხების დაფარვა? რა შედეგებს მოგვიტანს ხელოვნურად შექმნილი ინფლაცია? ამ თემებზე ჩვენი სტუმარი იქნება ეკონომიკის ექსპერტი გია ხუხაშვილი. საფრანგეთში თქვა ეგა? თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია იურისტი ზაქარია ქუცნაშვილი. საღამოშვიდობისა ბატონო ზაქარია. საღამოშვიდობისა. პირველ რიგში დავიწყებ იმ საკითხით, რომელთაც გადაცემა გავხსენი. ეს არის ძალიან ისეთი საინტერესო დამთხვევა. ვენეციის კომისია იწონებს საკონსტიტუციო ცვლილებების ქართულ პროექტს და იმავე თუ მეორე დღეს პრეზიდენტი სააკაშვილი საფრანგეთში პრესას აძლევს ინტერვიუს, სადაც ამბობს, რომ მას უფიქრია პრემიერად დარჩენაზე. ჩემთვის გასაგებია და მესმის, რომ რა თქმა უნდა ნებისმიერ პრეზიდენტს, მათ შორის სააკაშვილს, შეუძლია ნებისმიერი კონსტიტუციის პირობებში მოვიდეს შემდეგ ნებისმიერ თანამდებობაზე. მაგრამ აქ საუბარია სულ სხვა რამეზე. ძლიერი პრემიერ-მინისტრის ინსტიტუტზე. არის თუ არა გარანტია ახალი პროექტი იმისთვის, რომ შემდეგ მიხეილ სააკაშვილი მოვიდეს უკვე როგორც ძლიერი პრემიერ-მინისტრი? კეთილი, პირველ რიგში უნდა მოგესალმოთ. განცხადება, რომელიც გაკეთდა და ამ განცხადებამ დაუშვა ის, რომ საქართველოს დღევანდელი პრეზიდენტი შეიძლება ჩვენს საზოგადოებას მოვილინოს სხვა თანამდებობრივ ამპლუაში, ეს კიდევ ერთი მანიშნებელია იმ უპასუხისგებლო დამოკიდებულებისა, რა დამოკიდებულებაც იგრძნობა ქართულ საზოგადოებაში თანამდებობებისადმი, განსაკუთრებით არჩევით თანამდებობებისადმი. ანუ რეალურად, როცა საუბრობს პიროვნება იმ თანამდებობაზე, იმ მოდელზე, რომელი მოდელი ჯერ მიღებული არ არის, და იმ არჩევნებზე, რომელი არჩევნების შედეგითაც არ ვიცით, რომელი რა შემადგენლობის პარლამენტი დაკომპლექტდა და ამ დროს უკვე უშვებს თავის მოაზრებას ამა თუ იმ არჩევით თანამდებობაზე, სწორედ იმ პასუხისმგებლობის გამოხატულება რაზეც ზემოთ ვილაპარაკე. და ეგ ამინდა გითხრათ, რომ ვენეციის კომისიას არანაირი დასკვნა ამ სახელმწიფო კომისიის პროექტის დადებითად შეფასებას დაკავშირებით არ გაუკეთებია. თქვენ ალბათ ოფიციალურ დასკვნას გულისხმობთ. Ну, аба არაოფიციალურ საუბრებში მე თქვენ შეიძლება ბევრ რაღაცაზე დავეთანხმოთ ერთმანეთს, ან კონდეს განსხვავებული აზრი. დასკვნა იმიტომ არის დასკვნა, რომ ის მოსაზრებისაგან განსხვავდება და მას უნდა კონდეს შეფასებითი და ოფიციალური ხასიათი. ვენეციის კომისია ეს ხომ არ არის სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია ან საზოგადოებრივი საკონსტიტუციო კომისია, რომელიც შეიკრიბა, მუშაობს და ისე გასცემს ესე ჰარი ფარავის. მაგრამ ოფიციალურ პრესაში ქართული მხარე აცხადებს, რომ დადებითი არის შეფასება ქართული პროექტის. Ну, მე მა ვიხსენებ 2004 წლის 6 თებერვლის კონსტიტუციურ ცვლილებებს, დღეს ჩემს მეგობრების წრეში ამ თემაზე საუბრობ და მაშინაც ვენეციის კომისიამ 6 თებერვლის კონსტიტუციურ ცვლილებებს დროს საშინად კრიტიკული დასკვნა გამოაგზავნა, მაგრამ შესავალში იყო ეგეც სიტყვა, რომ ვენეციის კომისია მიესალმება კონსტიტუციურ რეფორმას და მეორე იყო ის კრიტიკა, რაც მოყვებოდა აი ამ დასკვნას და გააშუქეს მაშინაც, აი ვენეციის კომისია მიესალმება აი ამ ცვლილებებს, ხო დანარჩენი საერთოდ ჩვენ უნდა შევეცადოთ ეგ ალბათ, რომ ჩვენი საზოგადოებაზე თითოეული მოქალაქის სამართლებრივი შეგნება მოვწყვიტოთ უცხოური ან საერთაშორისო ორგანიზაციებზე დამოკიდებულების კულტურას და შევეცადოთ ჩვენ შევაფასოთ, რასაც გვთავაზობენ, კარგია კი?
მაგრამ სანამ ჩვენ შევაფასებთ, თქვენ ხომ არ გაქვთ განსხვავებული ინფორმაცია ვენეციის კომისიის დამოკიდებულებაზე ჩვენი პროექტის მიმართ? ვენეციის კომისიამ შეუძლებელია იცოდეს ის, რაც ქართულ ხალხს უნდა ეკავა. ვენეციის კომისიამ შეუძლებელია იცოდეს ის, რა ძირითადი პრობლემები აწუხებს ქართულ ხალხს, რისთვისაც ჭირდება მას ძირითადი კანონი, ანუ კონსტიტუცია. აქედან გამომდინარე, მე ყოველთვის არა იმის გამო რომ ვთქვათ ჩემ ხალხს და ეროვნულ ღირებულებებს ვცემ პატივს, ვარ ამაზე ორიენტირებული, ამიტომ ვარ ორიენტირებული იმის გამო, რომ მათ მხოლოდ სამართლებრივი ჩარჩოების რეგულაცია ევალებათ, რომელსაც თანამედროვე სამართალი კარნახობს. თორემ დედააზრი, როგორი ქვეყანა უნდა და ამ საზოგადოების და ამ ქვეყნის როგორი ტიპის სახელმწიფო და მართლობა გვინდა, ეს ჩვენი გადასაწყვეტია. ამიტომაც კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ვცდილობ ჩემ საჯარო გამოსვლებში, რომ ეს კულტურა გარე სამყაროზე უცხოურ ორგანიზაციებს დამოკიდებულების კულტურა ჩავანაცვლოთ ჩვენი კულტურის თვითყოფადობით და დასავლური და გარე კულტურის მაგრამ ჩვენი საზოგადოება ამაზე არ უნდა აღშფოთდეთ, არ უნდა წამოვეგოთ და უნდა ხვდებოდეთ, რომ საქმე გვაქვს ადამიანებთან, რომელსაც ჯერაც კონსტიტუცია მიუღიათ, არც არჩევნები ჩაუტარებით და უკვე თავის თავს ამა თუ იმ თანამდებობაზე წარმოედიანთ. გასაგებია, მაგრამ მოდით ისევ ჩემს პირველ შეკითხვას დაუბრუნდები. არის თუ არა მიზანი აი ამ პროექტის, ანუ აი ამ საკონსტიტუციო ცვლილებების ის, რომ სააკაშვილი შემდეგ გახდეს, ყოველ შემთხვევაში კონდეს შანსი, გახდეს ძლიერი პრემიერ-მინისტრი? რა თქმა უნდა, თუ თქვათ სახელმწიფოს მეთაური, თუ ან იქნება ბოდიში, იქნება არის რაიმე სხვა მიზეზი, რითიც შეიძლება ახსნა, რატომ გახდა დღეს საჭირო ქვეყანაში საკონსტიტუციო ცვლილებები? Ну, თავის დროზე ეს დაკავშირებული იყო 9 აპრილის აქციებს, იმიტომ რომ მაშინ თქვენი თვით 9 აპრილის აქციებს წინ უძღოდა რიგარეში საპარლამენტო, რიგარეში საპრეზიდენტო არჩევნები 2008 წელს, როცა ქართული საზოგადოების საკმაოდ დიდი სოლიდური ნაწილი მართლობის სისტემის შეცვლას ეთხოვდა მოგახსენებათ, რომ ჩვენ ლევან გაჩეჩილაძეს ვირჩევით როგორც დროებით პრეზიდენტ საპარლამენტო მართლობის მოდაზე გადასვლამდე და სწორედაც რომ გაზაფხულის აქციებს მოაყოლეს ეს იდეა, რომ აი თუ კონსტიტუციაშია პრობლემა, მე შევქმნით ჩემს კომისიას, 70 კაციდან 50 ჩემს ჩინოვნიკებს დავნიშნავ და დაწერენ ერთ პატიოსან კაცს ჩაუყენებ სათავეში, რომ ის ფარათ იყოს გამოყენებული საზოგადოების წინაშე და მე ამ კომისიას 6 თვეში კი არ დავადებიებ პროექტს, როცა მინდა იმ მაშინ დავადებიებ და რომელ თანამდებობასაც მინდა იმ თანამდებობას გავაძლიერებიებ. ეს ჩემი პროგნოზი არეფუძნება იმ სურვილს, რომ სახელმწიფო კომისია მარცხი განიცადოს, მაგრამ 80%-ის ალბათობით გეუბნებით, ეგა რომ ეს კომისია თავისი შემადგენლობიდან გამომდინარე ვერ დადებს თვითყოფად თავისუფალ პროექტს, რომელიც ქართულ ხალხს ჭირდება მისი ძირითადი პრობლემების გადასაწყვეტად. კარგი, მაშინ ვის ჭირდება ასეთი პროექტი? როგორც წესი, სახელმწიფო კომისიებს ქნის ხელისუფლებები და ხელისუფლებებს ჭირდებათ ასეთი პროექტები. თქვენ რო ნახოთ აი სახელმწიფო კომისიის მიერ, სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის მიერ მოძებნებული კონსტიტუციური ცვლილებების პროექტი, იქ უწერიათ, რომ ესე იგი, თუ ადამიანის უფლებებიო გადასინჯვას დაექვემდებარებაო, მინიმუმ 2 მოწვევის პარლამენტმა უნდა გაიზიაროს და დაეთანხმოს ამ ცვლილებებს. ხოლო თუ ცვლილებები შეეხება მართლობის სისტემას, ანუ პარლამენტი როგორ მოაწყოთ, პრეზიდენტის ინსტიტუტი როგორ მოაწყოთ, თავრობა, ეს ერთი პარლამენტის დროსაც შეიძლება იყოს განხორციელებული. ანუ ერთი მხრივ ხადაგებენ კონსტიტუციური სტაბილურობას, როგორც ქვეყანაში ყველა სისტემის სტაბილურობის საფუძველს, მეორე მხრივ აკეთებენ ასეთ დისკრიმინაციულ გაყოფას, რომ ადამიანის უფლებები მოდი უფრო დავიცვა და სტაბილურ გავხადოთ, ხოლო მართლობის სისტემა, გეგონება ეს მართლობის სისტემა ადამიანის უფლებები დაცვას არ არის მოგონილი. გეგონება ჩინოვნიკებს ჩვენ ვირჩევთ არა იმის გამო, რომ ჩვენი უფლებები დაიცვან, არა იმის გამო, რომ ჩინოვნიკები ერქვათ. ჩვენ ხო ჩინოვნიკები იმის გამო ვირჩევთ, რომ ჩვენი უფლებები დაიცვან. რა თქმა უნდა, ისე როგორც ნებისმიერ სახელმწიფო ინსტიტუტს. ისევე როგორც ნებისმიერ სახელმწიფო ინსტიტუტს და აი ეს შეგნება ეკა რო თქვა, რატომ გვინდა სახელმწიფო, ხო? აი რატო გვინდა სახელმწიფო? შესაბამისად ამ კითხვას ებმება ხელისუფლების საკითხს, თუ გვინდა სახელმწიფო, გვინდა ხელისუფლებაც, იმიტომ რომ ვიღაცა ხუთი კაცი თავის თავს ვერ მართავს, ვიღაცა უნდა იყოს წარმომადგენელი ჩვენი სახით, თუმცა ჩვენი წარმომადგენელი ქვია.
და ყველა ნორმალურ ცივილიზებულ საზოგადოებაში სახელმწიფო ჭირდებათ მხოლოდ ორი დიდი მიზნის მისაღწევად. ეს არის კეთილდღეობა და ეს არის უსაფრთხოება. აი ეს არის ის ორი დიდი მიზანი, რის გამოც სახელმწიფოები იქნება. და თუ არის აი ამ ახალ პროექტში ჩადებული რამინერად აი ეს ორი ხალხის ინტერესი ასე ვიტყოდი მე. სამწუხაროდ